ბარისახოში მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებული 5 პაციენტი მცხეთაში ჯეოჰოსპიტალსის კლინიკაში რჩება, დანარჩენები კი თბილისის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. კლინიკაში მოთავსებული პაციენტების მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. შატილიდან თბილისისკენ მომავალი მიკროავტობუსი გუშინ საღამოს ხრამში 60 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. ავტოსაგზაო შემთხვევა ბარისახოში სოფელ ხახმათთან მოხდა. მიკროავტობუსში 16 ადამიანი იმყოფებოდა, მათგან 4 ადგილობრივი, 12 კი თბილისიდან ექსკურსიაზე იყო ჩასული. დაშავებულები არიან თბილისის 53 სკოლის მე-12 კლასის კურსდამთავრებულები და მათი სამი პედაგოგი.